გამარჯობათ, ეხლა მე თქვენ განახებთ, ანუ რა პროგრამა არის საჭირო იმისთვის, რომ მე შემოვიდე თქვენ კომპიუტერში და მოვაგვარო ესა თუ ის პრობლემა რა. შევდივართ Google-ში. აქ ვწერთ TeamViewer, ესე. ვაკლიკებთ აქ. შემდეგ შევდივართ პირველივეში და ვიწერთ აი ამას. აი ვწერი აქ. ანუ ამას ვაკლიკებთ. რა მე ეხლა გადმოწერილი მაქვს და ნუ გადმოვწერ, რომ დაინახოთ თქვენ თვითონ. აი ვიწერ. ყენდება, ანუ აქ მაქვს გადმოწერილი რა. აი დავაყენებ ეხლა TeamViewer-ს ესეთი რაღაც უნდა გადმოვიწეროთ. რომელიც საიტიც განახეთ მე თქვენ. შევდივართ ასე ხსნით, ანუ მე გადმოწერის შემდეგ გადავდივართ ამით, უშვებთ ამით. ჩვეულებრივად ყენდება ეხლა, აი დაყენდება. დაველოდოთ რამოდენიმე წუთი, არც კი წამი. ამის დაყენების შემდეგ გამოცდება ფორთოჭკა, რომელიც ამოვაგდებს პაროლებს რა. ის არის ჩვენი კომპიუტერის გარე IP, რომლითაც უნდა შემოვიდე მე თქვენ კომპიუტერში. და მეორეა ანუ პაროლი რა. ეხლა გახსნის ორთავეს, აი გახსნა კიდეც. ეს არის ანუ ჩვენი კომპიუტერის გარე IP და ეს არის კიდე პაროლი რა, რაც უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მე შემოვიდე თქვენ კომპიუტერში. ასე ეს გადმოწერილია, ყველაფერი დაყენებული მაქვს და ეს თქვენც ასე უნდა გააკეთოთ რა.